მაგენს კი აქ პირობები ჩვენ არ გვაქვს. ხო, მაგენს არ პირობები, ყველანაირი პირობები აქვს მაგენს თავისთვის. ხალხისთვის არავინ არ იკლავს თავს ბებია. სულ არავინ. პენსია დაგვიმატენ ვითომ 20 ლარი და გევირა ერთი წელი და არ გვაძლევენ. იმ 20 ლარსაც. გაიაფებული არაა ყველაფერი ძვირია, საწვავი ძვირია, გაზი რო ჩართო და გაითბო, ცეცხლი უკიდია, გათბობა არ მოგინდება. ხო და ყველაფერზე იგია პრობლემები, შვილო, ხალხი რომ არ ყოფილა იმ ფერ დღეშია, უბედურ დღეში. დღეში რამდენს შოულობთ? 20 ლარი ხანდახან 30 ლარი თუ ვიშოვნე გიждდები სიხარული. როგორ ფიქრობთ, აი ადგილობრივი თვითმმართველობა როგორ უნდა ეხმარებოდეს ხალხს? რაში უნდა ეხმარებოდეს? მე არაფერს. რაში უნდა გეხმარებოდეს? მე თვალები მდგივა, ბრმა ვარ. არ, ბრმა ვარ. ხო და რო უთხარი რომ მე პენსიონერებს თურმე ეხმარებით მეთქი, ასე მითხრა რომ მე 500 ლარი გადაიხადე, 300 არაგველთან მოდიო, ვერც მივაგნებ. ხო და ნემსებს გაგიკეთებთ. ჩვენ რამე დაგაფინანსებთ თუ არა? იმ ფერი მოვბოდი ბებია 500 ლარი ესე მეთქი ვარ ბრმა. Türlü yaşayışımız yaxşıdır, pis deyil. Özüm də pensiya alıram. Devlətimdən də şey deyiləm, narazı deyiləm, yaxşıdır. Pensiyamızı vaxtı-vaxtında verir, aylığımız yaxşıdır. Nə problem olur? Yaxşıdır, vəziyyətimiz yaxşıdır. Və polis merini tanıyırsınız? Kimdir polis meri? Polis meri Gürcüdür. Yola çökəndən olmuş. Yox, yeni seçildi, bu yaxınlarda seçildi. Yox, tanımıram, elə belə amma pis deyil də, yaxşıdır. Nə vaxtsa meriyaya müraciət etdinizmi? Xeyr, Hansısa problemlə bağlı? xeyr, heç nə eləməmişəm. ხალხს როგორ უნდა ეხმარებოდეს ადგილობრივი მერია, თვითმმართველობა? როგორ ფიქრობთ? მე ვერაფერს ვერ გეტყვით ამ არეულ ცხოვრებაში, ვერაფერს. ვერაფერს ვერ გეტყვით. უნდა ეხმარებოდეს ხალხს, როგორ ფიქრობთ? არ უნდა ეხმარებოდეს? როგორ ფიქრობთ? რაში უნდა ეხმარებოდეს? არ ვიცი ახლა, აი მე ვარ სოციალურად დაუცველი. პირიქით ჩამომაკლეს. პრობლემები არის უამრავი, ჯერ მარტო გაიხედეთ მანქანები. ღმერთო ჩემო, ეს ძალიან დიდი პრობლემაა, ამდენი გამონაბოლქვია, ხო? და იძახიან, რომ ჰაერში რაღაცაა, აბა რა იქნება, შვილო? ხო, ისე რომ ბევრი პრობლემაა ძალიან, უამრავი, უამრავი. თქვენი აზრით ხალხი უნდა მიდიოდეს თვითმმართველობასთან თუ თვითმმართველობა ხალხთან? თვითმმართველობა უნდა მიდიოდეს. თვითმმართველობა უნდა მიდიოდეს. ეხლა მიდიან? არა, ხალხი გინდა მივიდეს, გინდა არა, ან მიგიღებენ, ან არა. ხო ასე? არავინ არ მიგიღებს. Yerli özünü idarə haqqında məlumatınız varmı? Yerli özünü idarə nədir? Hər şey qaydasında yaxşı. Nəyə məsələn? Yəni meriyanın işindən razısınız, fəaliyyətindən razısınız? Razıyıq hamıdan. Özü də ha, millətə pensiyamızı vaxtı-vaxtında alırıq. Lazım olanda ha, uşaqların yardımını eləyirlər. Vaxtında. Hı, yaxşıdır. Marneuli merini tanıyırsınız, kimdir? Əvvəldən Kənan idi. İndi tanımırıq. İndi təzəyi tanımırıq. Yeni gəldi. Zaur İsmayılov tanıyırsınız? Zaur? Zaur. Eşitmişəm, tanımıram, görməmişəm. ხალხის პრობლემას თუ არავინ არ იფისებს, ის არასოდეს არ იქნება მთავრობა. ეხლა როგორ ფიქრობთ, ითვალისწინებენ? რა, ნახევრად მაინც, სულ მთლიანად არა. Bilmirəm valla mən. Heç nə bilmirəm. Marneuli merini tanıyırsınız, kimdir? Yox, yox, heç kimi tanımıram mən. Zaur İsmayılovu tanıyırsınız? Kimi? Yeni seçilmiş meri. Mən vəbşə heç hara çıxmıram valla. Prosta nə bilim, heç kimi tanımıram.